მარილს უზავთ. ვეღარ მაშინ გამოგება თუ. ხო, არა, ვეღარ გათვლით, არ მაშინ იმას ცოტა მარილი უნდა დააღარო და ასე შემდეგ. მოდი აბა ჩავხედოთ იქ რა პროცესი წავიდა. ოპა, გათეთა და ჯიგარი, არა? არ უნდა, არა, გათეთა, ცოტა შეიწვას. ეს ყველაფერი უნდა დაიბრაწოს. ანუ როცა ამას დაასხავთ უკვე, იმის შემდეგ ორი წუთი ღა უნდა იყოს. თუ მანამდე ეს შესაწვევი იქნება, ხო? და დიდხანს გააცით, რომ კიდე ამის შემდეგ თევზი შეიწვას. გაფუჭდება. ამას დაეკარგება თავისი გემოვნური თვისებები, იმიტომ რომ აქ ცოცხალი რაღაცეებია. თან ხო, მაგათ, ნა. კაი. მეთანხმები მაგ ამბავში? გეთანხმები 100%. მაშინ ეხა დაველოდოთ და ვლიწოთ. ვლიწოთ. ნახოთ. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი თევზი გაკეთდა? გაკეთდა. გაკეთდა კი არა, ნახე რანაირი გახდა. ნა? ეხლა ნახე შენა. ბატონო დავით. ეს ჩვენი სოუსი უნდა ავიღოთ და ზემოდან მოვასხათ ამას.